საღამო მშვიდობის. ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუ დღის თემა ლიკა დიდებაშვილთან ერთად. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ტურიზმის შესახებ. როგორ დააზარალა პანდემიამ, რა რისკების ქვეშ დადგა და როგორ აისახა ეს ყველაფერი ეკონომიკის განვითარებაზე. დღევანდელ გადაცემაში სტუმრად გვეყოლება გორის მუნიციპალიტეტის კულტურის და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს ტურიზმის განყოფილების უფროსი რობერტი მაღლაკელიძე. მოგესალმებით, ბატონო რობერტ, როგორ ბრძანდებით? მადლობთ, კარგად. მოგესალმებით მეც, მივესალმები თრიალეთის ტელემაყურებელს და უსურებ უპირველეს ყოვლისა მშვიდობას, ჯანმრთელობას და ბედნიერ ცხოვრებას. მადლობა სტუმრობისთვის. კი ბატონო. მადლობა სტუმრობისთვის და დავიწყოთ უშუალოდ კითხვით, რა მდგომარეობაშია ტურიზმის მიმართულება ამჟამად? რა შეეხება ტურიზმს დღეს და ყოველთვის ტურიზმი თავის საქმეს აკეთებს, მაგრამ პანდემიამ გარკვეულწილად უარყოფითი გავლენა მოახდინა როგორც სხვა სფეროებზე, ასევე ტურიზმზეც. პირველ რიგში ეს გამოიხატებოდა იმაში, რომ თითქმის შეწყდა უცხოელი ტურისტების შემოდინება საქართველოში და უცხოელი ტურისტები ფაქტიურად ძირითად მასას შეადგენდა ჩვენი ტურიზმის პოტენციალის. შემდგომ მთავრობამ გადაწყვიტა, რომ შიდა ტურიზმი აემოქმედებინა და მართლაც ამ გადაწყვეტილებამ ძალიან კარგი რეზონანსი გამოიღო საზოგადოებაში. ფაქტიურად მოხდა ის, რომ რეგიონებიდან დაიძრნენ ჩვენი თანამემამულენი და სხვადასხვა ქალაქებს, სხვადასხვა მუზეუმებს და სხვადასხვა ტურისტულ ობიექტებს ეწვივნენ. რაც იმაში გამოიხატებოდა, რომ ძირითადად ფაქტიურად პანდემიის პერიოდში, ვიდრე ღია იყო მუზეუმები, ვიდრე ღია იყო ტურისტული ობიექტები, ფაქტიურად ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას სტუმრობდა ისტორიულ ადგილებს და მინდა გითხრათ, რომ ბევრგან მართლაც არ იყო ნამყოფი და ულამაზესი ადგილები იხილეს ტურისტული. ანუ გაამართლა შიდა ტურიზმამ. შიდა ტურიზმმა ფაქტში და ტურიზმი ფაქტიურად დაიძრა პანდემიის პერიოდში, მინდა გითხრათ. და განსაკუთრებით საკურორტო ზონები დაიტვირთა შემდგომ უკვე და კურორტებს მიაშურა ხალხმა ტრადიციულად. დღესდღეობით რაც შეეხება მუზეუმები გაიხსნა 1 მარტიდან, ტურისტული ობიექტები გაიხსნა 1 მარტიდან და დღესდღეობით, დღეის მონაცემებით უკვე მარტის თვეში მთლიანად გორის მუნიციპალიტეტში შემოსული 1645 ვიზიტორი და ტურისტი და მათ შორის 1005 უცხოელი იყო. მათ შორის იყო სხვათა შორის ისრაელიდან, უკრაინიდან უფრო მეტნი, იყვნენ ესპანეთიდან და ასე შემდეგ, სხვადასხვა ქვეყნებიდან. შვენიერი. კანტიკუმტად. და რა სთავაზობს ქართველ თუ უცხოურ სტუმრებს? საქართველო და ტურიზმი, კერძოდ. საქართველო ეს თქვენც იცით, საქართველო უმდიდრესი ქვეყანა, მრავალფეროვანი ტურისტული, მრავალფეროვანი არჩევანი გვაქვს, განსაკუთრებით სვანეთი, ხევსურეთი, ულამაზესი ადგილები, შიდა ქართლი, თბილისი თვითონ ულამაზესი, შემდგომ ისტორიული ძეგლები, კახეთის მხარე, იმერეთის მხარე, გურიის მხარე, რაჭა-ლეჩხუმი, აჭარა ulamazesi და რომელი ერთი ჩამოვთვალოთ, არავინ გამომჩეს, ყველგან არის უძირფასესი ადგილები ტურისტული. მინდა გითხრათ, რომ ბოლო წლებში ტურიზმმა საკმაოდ მოიკიდა ფეხი საქართველოში და საკმაოდ განვითარება პოვა. რასაც ხელს უწყობს მთავრობის დადგენილებები, წახალისებები, რასაც ხელს უწყობს პროექტები, სახელმწიფო პროექტები, აწარმოეს საქართველოში, რომელიც დახმარებას უწევს ტურისტულ ახლადდამწყებ ტურისტულ კომპანიებს და ობიექტებს და ეხმარება მათ. განსაკუთრებით მინდა გითხრათ, რომ ძალიან გალამაზდა ყველა კუთხე და ყველა მხარე.
შეიცვალა განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ინფრასტრუქტურების მოწესრიგებას და ულამაზესია საქართველო, მინდა გითხრათ, მაგრამ და ამიტომაა დიდი ინტერესი ტურისტების. მაგრამ მე მინდა გითხრათ, 2019 წელს, ვიდრე პანდემია არ იყო და არაფერი გუშლიდა ხელს, 900,000-ზე მეტი ტურისტი შემოვიდა მარტო გორის მუნიციპალიტეტში, წარმოიდგინეთ ახლა, და დანარჩენი მთელ საქართველოში იცით, მილიონობით იყვნენ ტურისტები. მე შევეხები ისე მაინც გორის მუნიციპალიტეტს, რამდენადაც მე მუნიციპალური ტურიზმის განყოფილების ხელმძღვანელი ვარ და ამდენად შევეხები გორის მუნიციპალიტეტში, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ მოწესრიგდა ინფრასტრუქტურა ბოშურის მიმართულებით. წყინვალე გზა იქნა გაყვანილი ატენის სიონის მისასვლელთან, საპარკინგე და საკემპინგე ადგილები მოწესრიგდა და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ლამაზად მოეწყო სხვათაშორის ყველაზე დიდი სუსტი წერტილი საქართველოს მასშტაბით წლების განმავლობაში იყო სველი წერტილები გზაზე. მიდიოდის სველი წერტილების ნაკლებობა იყო. შემდეგ გადაწყვეტილება მიიღეს და მთავრობის გადაწყვეტილებით და დავალებით ბენზინგასამართ სადგურებთან გაკეთდა სველი წერტილები და ამან ცოტა ხელი შეუწყო, მაგრამ ატენის ხეობაში ნამდვილად ცოტა ჭირს არ იყო, ბისამდე სველი წერტილები არსად არ იყო და ეს უხერხულობას ქმნიდა ტურისტებში. და ეხლა ამჯერად დაიწყო ამაზე მუშაობა და პირველი რაც გაკეთა სიონის ტაძართან შესანიშნავი სველი წერტილები მოეწყო იმ საკემპინგე და დასასვენებელ ადგილას. გორი ერთ-ერთი სანახაობრივად საინტერესო ქალაქია. გორი ნუ თავისთავად სანახაობრივი ქალაქია, მინდა გითხრათ, რომ აქ არის სტალინის მუზეუმი, სადაც მოდიან ტურისტები. კატეგორია ასეთია: მოდიან ადამიანები, ვისაც აინტერესებს სტალინი, მოდიან ადამიანები, ვინც ვერ იტანენ სტალინს და მაინც მოდიან და ორჯერ და სამჯერ მოდიან წელიწადში, ზოგი მოდიან ადამიანები. არ ყოფნით ერთხელ დათვალიერება, როგორც ჩანს. ხო, მოდიან ადამიანები, ვინც საერთოდ არ იციან სტალინის შესახებ არაფერი და იგებენ და მერე მიდიან. ნუ აი ეს სხვადასხვა კატეგორია, მაგრამ სტალინის მუზეუმს ნახველი არ აკლია. სტალინის მუზეუმი ერთ-ერთი ძირითადი ობიექტია. ასევე ძირითადი ობიექტია უფლის ციხის ისტორიულ მუზეუმ ნაკრძალი, სადაც ტურისტები დიდი ინტერესით მოდიან. უფლის ციხის ისტორიული ნაკრძალი ანდამატივით იზიდავს ტურისტებს, როგორც ქართველებს, ასევე უცხოელებს, იმიტომ რომ იქ არის უძველესი მეოთხე, მესამე საუკუნე ჩვენ წელთაღრიცხვამდე. აი აქედან ითვლის ეს ძეგლი თავის არსებობას, წარმოიდგინეთ. და უფლის ციხეშია აღმოჩენილი ყურძნის წიპწები, უძველესი ჯიშის ვაზი იყო იქ და საწნახელი დღემდეა შემონახული, ქვევრები დღემდეა შემონახული და ასე შემდეგ. ტურისტებს მიმზიდველი სანახაობა ელოდებათ. ჩვენ მომავალთაობასაც, ჩვენ ხალხსაც ინტერესს დათვალიერებენ. კიდევ რომელ კულტურულ ძეგლს გამოყოფთით? ჩვენთან კულტურული ძეგლები ძალიან ბევრი, 300-ზე მეტი ისტორიული ძეგლი არის ატენის ხეობაში. ატენის ხეობაში განსაკუთრებულად არის მნიშვნელოვანი ატენის სიონი. მეშვიდე საუკუნის ისტორიული ძეგლია წყინვალე ატენის სიონი. ეს არის ერთ-ერთი, რომ იტყვიან, ღვთის კურთხეული საჩუქარი ჩვენთვის და ხალხისთვის. ატენის სიონში ხალხი სამკურნალოდაც დადიოდა, მინდა გითხრათ. იქ სადაც ის არის, რა ქვიან, სადაც საკურთხეველი დგას, საკურთხეველის პირდაპირ სადაც არის სპეციალური ადგილი იქ, სადაც შეიძლებოდა ადამიანი განკურნებულიყო. ეს ლეგენდაა გადმოცემით, რომ სამკურნალო თვისებებით იყო გამორჩეული, განსაკუთრებით კუჭნაწლავის დაავადებები, ვისაც აწუხებდა. იქ სადაც ცენტრი სახურავზე, ის ცენტრი, საიდანაც არის იმ ცენტრის გასწვრივ, იქ იმაში დგებოდნენ ტაძარში
და გარკვეული პერიოდი 20-30 წუთი იდგნენ და მათი აურა იწმინდებოდა. ასე ლეგენდა. თუმცა ეს მხოლოდ ლეგენდაა. ლეგენდაში, მაგრამ შეიძლება რეალურიც იყო, იმიტომ რომ ფაქტები რომ განიკურნენ გადმოცემით ასე გვეუბნებოდნენ ხო. Ну, ძალიან ბევრი საინტერესო ადგილები გვაქვს ჩვენ. Კიდევ რომელს დაასახელებთ საინტერესოა თქვენი? ატენის ციხე, ეს ისტორიული ციხე არის სხვათა შორის. მინდა გითხრათ, რომ მე-17 საუკუნის ბოლო, მე-18 საუკუნემდე ატენი ქალაქი იყო. აბა? და მე-17 საუკუნის ბოლოს დაეცა ამ თავადების იმან ერთმანეთის შეხლა შემოხლამ. და ფაქტიურად ატენის ხეობაში გადიოდა აბრეშუმის გზა, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის და ძალიან ბევრი საინტერესო ადგილები ბოშურის ხეობაში. გვაქვს ბწყინვალე ჩანჩქერი, ზამთარში იყინება, ზაფხულში ბწყინვალე ადგილია და ჩანჩქერი მოედინება, დასასვენებელი სასტუმროები არის იქ, საოჯახო სასტუმროები გვაქვს ხეობაში. მერე გვაქვს მონათა ბაზარი იქ ბობნევში. რა ხდება აქ კერძოდ? არაფერი, ეს იმ დროს, როცა საქართველოში ფეოდალურ ხანაში იყიდნენ ქართველ ჭაბუკებს და ქალიშვილებს და გაყავდათ მონები, შემოდიოდნენ თურქეთიდან და გადაყიდნენ, მიყავდათ სტამბოლის ბაზარზე გასაყიდათ და მონათა ადგილი იყო იქ ერთი სპეციალური, დღესაც არის შემორჩენილი, სადაც ამ მონებს კრიბავდნენ და იქედან გაყავდათ მერე და ამიტომ მონათა ბაზარს ეძახიათ, იმიტომ რომ იქ ყიდულობდნენ ის თურქები და მერე თვითონ დარჩა სახელი, მოკლედ რომ ვთქვათ. მონათა ბაზარი. ასე რომ ბევრი საინტერესო ადგილი გვაქვს. Ну, მე აღარ ვამბობ გორის ციხეს, ეს უაღრესად ისტორიული. გორის ციხეზეც რომ გვესაუბროთ. მე აღარ ვამბობ გორის ციხეზე ეხლა მუზეუმი გაკეთდა. გორის ციხე ძალიან საინტერესო არქეოლოგიური გათხრები წარმოჩინდებოდა მაშინაც და ეხლაც და გორის ციხეზე კეთდება მუზეუმი, სადაც უკვე ამის მზადება დაიწყო. და იქნება ძალიან საინტერესო. როდისთვის იგეგმება თუ იცით? თუ ჯერ დასაწყისია. ჯერ დასაწყისია, სხვათა შორის ბატონმა გიგი ხოჯევანიშვილმა დაიწყო ეს საკითხი, როცა გუბერნატორი იყო, ახლა დეპუტატია და იმედი გვაქვს, რომ ის ამას ბოლომდე მიიყვანს და სათავეში ჩაუდგა მაშინ ამ საკითხს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი მუზეუმი გვექნება გორის ციხეზე ისტორიული. სასიამოვნო ციხის მისასვლელთან, სხვათა შორის ახლა მინდა გითხრათ, რომ ევროკავშირის დახმარებით აშენდა უკვე ტურისტული ცენტრი ლიახვის სანაპიროზე, მტკვრის და ლიახვის შესართავთან, ბაზრის ლომჭაბუკის ტერიტორიაზე. ალბათ მალე გაიხსნება ეს ტურისტული ცენტრი. შემდეგ ასევე გორის ციხის ასასვლელთან გაკეთდა სუვენირების მინი ბაზარი, სადაც ტურისტები შეიძენენ სუვენირებს, ესეც ევროკავშირის დახმარებით. მინდა გითხრათ, რომ გორი ჯვარი, ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მეოთხე საუკუნეში პირველი ჯვარი იქ მეოთხე საუკუნეში დაისვა და მას იმიტომ ეწოდა შემდეგ გორი ჯვარი. და მინდა გითხრათ, რომ შემდეგ წამოვიდა ლეგენდა და დღემდე არსებობს ეს ლეგენდა, რომ გორი ჯვრის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში თვით წმინდა გიორგის თავია დამარხული. ასე რომ ეს არის უწმინდესი ადგილი. მინდა გითხრათ, რომ ტრადიციულად გორელებისთვის გორი ჯვარი იყო უწმინდესი სალოცავი და თითქმის სრულებსაც კი უსრულებდაო, ასეთი ის იყო გადმოცემა. და მინდა გითხრათ, რომ როცა გორი ჯვრობა, ორჯერ არის გორი ჯვრობა, 6 მაისს 23 ნოემბერს, ხალხით სავსეა იქ ავრობა უამრავი და ინფრასტრუქტურა მოეწყო ბრწყინვალე. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ იქ საპიკნიკე ადგილები ძალიან მაღალ დონეზეა მოწყობილი და ასე შემდეგ. სხვა შორის გორიჯვარში, გორიჯვრის
ტაძარში ადრე იყო მარანი და ალბათ ეს მარანი დღეს კიდევ მაინც არ არის ჯერ მოვლილი და ალბათ ამას მიხედავს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო და ეს მარანი ჩადგება ფორმაში ქვეყნებია ძველის ძველი. ისე რომ ძალიან ბევრი საინტერესო არნახული სანახაობა ელოდება გვაქვს მერე საფეხმავლო ბილიკები ზღაპრული დაახლოებით 10 საფეხმავლო ბილიკი გვაქვს ოფიციალურად ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთობლივად უკვე დადგენილი და ერთ-ერთი სხვათაშორის დანახვის ზეადის საიდანაც თბილისი ჩანს იმ დანახვისის ეკლესიასთან რო აყვალთ იქ თაზე ზემოდან გადახედოთ თბილისის რაღაც გარკვეული ნაწილს დაინახავთ როცა კარგი მოწმენდილი ამინდი ასე რომ დანახვისი ამიტომ ქვია დანახვისი იმიტომაც ქვია რომ თქვენ ცით რომ ომი როცა იწყებოდა ინთებოდა ის ცეცხლი ტელეფონები არ იყო და აიქ რო კასპში რო ანთებდეთ დაუშვათ ისეთ ადგილზე ანთებდნენ რომ გორში დაინახავდნენ გორში რო ანთებდნენ ხაშურში დაინახავდნენ და ასე შემდეგ აგებინებდნენ მთელ საქართველოს რომ მტერი შემოვიდა აღმოსავლეთიდან თუ იწყებოდა ეს ცეცხლი კახეთიდან დაუშვათ ისე რომ მინდა გითხრათ რომ ძალიან საინტერესო გვაქვს ასევე ცხენტურები ძალიან კარგი საცხენოსნო ტური ბოშურის ხეობაში ცხენები არის და ტურისტები სარგებლობენ ამ ცხენებით და ყმაყოფილებიც იყვნენ გვაქვს სათევზაო ტური და ერთ-ერთი აგერ არის ვარიანის რანჩო წყინვალე რესტორანი დასასვენებელი და სათევზაო ტურიც შეგიძლიათ არის აგერ ნაჭარმაგებზე თევზის რესტორანი და თევზაობა იქაც შეიძლება შესანიშნავი მოწყობილი რესტორანია და იქაც ტურისტები მიდიოდნენ და თევზაობდნენ და თან იქვე თავის მიერ დაჭერილ თევზს თვითონვე წავდნენ და მიირთმევდნენ აი ეს უხარია ტურისტს გვაქვს აგროტურიზმი. აგროტურიზმი ეს ძირითადად სოფლის ტურიზმს ეხება. სოფელში შატო ატენში მაგალითად მოდიოდნენ ტურისტები ატენში სოსო ვანიშვილთან, ბატონ სოსო ვანიშვილთან და თვითონვე კრიფავდნენ ყურძენს, წურავდნენ და ამავე დროს მერე თვითონვე წავდნენ წვადებს, თონეში პურსაცხობდნენ და ასე შემდეგ. აი ეს უკვე არის აგროტურიზმი, საოჯახო ტურიზმი და ეს ძალიან კარგად არის განვითარებული ჩვენთან, იმიტომ რომ ძალიან კარგი ღვინის მარნები გვაქვს ატენის ხეობაში და ხიდის თავშიც და პრაქტიკაში უკეთ ვანახებთ ტურისტებს ჩვენ ტრადიციებს. ტურისტი ჩვენთან ჩამოსული ტურისტი ერთი წუთით არ ექნება, არ აქვს საშუალება რომ ის მოდუნდეს. მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა რაც გვაქვს, ეს არის ღამე ტურისტები ნაკლებად რჩებიან გორში. რატო? არის პრობლემა ამ ხრივ დასარჩენი ადგილები არ არის. აი რა ხდება ახლა. სასტუმროები უამრავი გვაქვს. ო 60-მდე საოჯახო სასტუმრო გვაქვს და ჩოლებრივი სასტუმრო გორში. ყველაზე დიდი სასტუმროები არის 70 ადგილიანი, 80 ადგილიანი სასტუმროები. ამას დიდი არ აგვაქვს ჯერჯერობით სასტუმრო. დარჩენი 10, 15, 20, 4, 8, 10, აი ესე სასტუმროები ბლომად გვაქვს საოჯახო სასტუმროები. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ პრობლემა ვიკლიეთ ჩვენ გამოვლ, რატომ არ რჩება გორში ტურისტი ღამე? ერთი პირველი რაც ხელს უშლის ამას არის თბილისთან ახლოს ვართ ტურისტები თბილისში ჩამოდიან სასტუმროებში ბინავდებიან და შემდეგ იწყებენ სვლას ტურისტული კომპანიების მეშვეობით ათვალებენ ცხეთას კასპს გორს და მიყვებიან დასავლეთისკენ გზას ასე შემდეგ მაგრამ ეს სამხრივად ეს ერთი მიზეზი მაგრამ მეორე მიზეზი ის არის რომ ტურისტულმა კომპანიამ რომ ჩამოიყვანოს ტურისტები ის უნდა განათავსოს სასტუმროში და მე იქიდან უნდა დაუგეგმოს მას ტურები. გორში ჩვენ არ აგვაქვს 200 ადგილიანი, 300 ადგილიანი სასტუმრო რომ აქ ჩამოიყვანოს. რა თქმა უნდა ეს ჩვენი სასტუმროები შედარებით იაფი იქნება თბილისის სასტუმროებთან. აქ ჩამოიყვანონ მათ ტურისტები დააბიდავონ გორში და გორში გორიდან დაიწყონ გორი იყო ეს ეპიცენტრი მათი ტურისტებისთვის და აქედან დაიწყონ მარშრუტებზე სვლა.
თან გორსაც ძირეულად მოიცა. ან ძირითადი პრობლემა სამაში ხედავთ? ძირითადი პრობლემა ეს არის, რომ ჯერჯერობით ჩვენ არ გვაქვს განთავსების დიდი ობიექტი. მეორე, ეხლაც ჯერ აი ცოტა კი გამოსწორდა, მაგრამ თლად ბოლომდე არა. ქალაქი 6 საათზე წვეთს თითქმის ფუნქციონირებას მე ვიზა ხუჩაში ადამიანები უკვე კანტიკუნდა დადიან. ტრანსპორტიც კანტიკუნდა დადის. სავაჭრო ქსელებსაც გულისხმობთ ალბათ თუ? ხო, ღამის 12 საათამდე არიან ტურისტები. თუმცა ამჟამად კომენდანტის საათი გვიშლის ხო? ეს ეხლა არ ვამბობ, კომენდანტის საათი ეხლა კი ამ წუთში არის კომენდანტის საათი, ამ წუთში. თუმცა ზოგადად ეს პრობლემა გორში. ზოგადად ეს პრობლემა იყო. არ ქონდა ღამის გასართობი კლუბები გორში, ღამის გასართობი კაფეები. არ არის, ამიტომ არ იყო და ამიტომ ეს პრობლემაც არის. გვაქვს შესანიშნავი წერეთლის ქუჩა, სადაც არის ლამაზი სახლები, ლამაზი აივნები, შემდეგ იქიდან გორის ციხეზე ასასვლელი, შეიძლება ბევრი რამის გაკეთება. მთავარი ახლა ამ ეტაპზე, პირველში მე ძალიან შევიჭერი ღრმად ამ ტურიზმის არეალებში. ყველაზე მთავარი არის დღეს ჩვენ როგორმე დავამარცხოთ პანდემია. პანდემიას აუცილებლად დავამარცხებთ, თუ ჩვენ გვეკეთება პირბადეები. მე კიდევ ერთხელ მინდა ყველას ვთხოვო, ძალიან ბევრს ხვდები ქუჩაში არ უკეთიათ პირბადე. ვეკითხები რა ხდება? ოჰ, კორონა არა, არ შეიძლება ასეთი დამოკიდება. როგორ ფიქრობთ ამ კრიზისიდან, როგორ ტურიზმიდან გადავედი პირბადეებს, მაგრამ აი ჩემი თუმცა უშუალოდ ეხება ტურიზმს. ჩემი კი ეხება, ყველას გვეხება, ჩემი თხოვნა რომ გავიკეთოთ პირბადე, დაიცვათ დისტანცია და რეგულაციები, დაიცვან რესტორნი, კვების ობიექტებმა, ტურიზმულმა ობიექტებმა რეგულაციები უნდა დაიცვან აუცილებლად. თუ ეს ყველაფერი დაცული იქნება, თქვენ ნახეთ, რომ ერთი პერიოდი შემცირდა საკმაოდ ეს ვირუსი. Ну, რა თქმა უნდა, ეს ნებაყოფილობითია და სასურველია, რომ აცრებიც ჩაიტარონ და როგორმე საქართველოს გადავიტანოთ ეს პანდემია და როგორმე ჩვენ რიტმს დაუბრუნდეთ. ეს ყველა თითეული ჩვენთაგანის მოვალეობა, მე ასე ვიტყოდი. და ამის შემდეგ უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ ტურიზმზე, ეკონომიკის განვითარებაზე და ცხოვრების ლამაზ დღეებზე და ლამაზ წუთებზე. აი მე ესე ფიქრობ. პანდემიამ ძალიან დააზარალა ტურიზმის სფერო, მოგეხსენებათ. რა გზებს ხედავთ? გამოსავალი არსებობს? ძალიან მალე მივაღწიოთ იმ შედეგს. აი ზუსტად გამოსავალზე ვთქვი, ახლა მე რო ჩავრთე ეს პირბადეები და ეს არის გამოსავალი. ერთადერთი გამოსავალი ყველგან, ყველა სფეროში. არა მარტო ტურიზმში, განათლების სფეროში, კულტურის სფეროში, ყველგან, ყოფაცხოვრებაშიც არის ერთადერთი, რომ თავი შევიკავოთ ზედმეტი შეკრებებისგან და ვატაროთ პირბადე, კიდევ მეორებ მეორე და მაპატიეთ პირბადე, დაიცვათ დისტანცია და დაიცვან რეგულაციები მათ, ვისაც ეს ეხებათ. მერწმუნეთ, რომ ნელ-ნელა ტურიზმსაც ეშველება, გზაც გაიხსნება და ტურისტები შემოვლენ და ყველაფერი კარგად იქნება. აი ესაა მთავარი დღეს ნომერ პირველი თითეული ჩვენთაგანის. ერთი დღე საკმარისია თუ არა გორის დასათვალიერებლად? როგორია თქვენი? ერთი დღე გორს ნამდვილად დაათვალიერებ. მხოლოდ იმ ერთ დღეში ვერ ჩაეტევი სოფლის ტურიზმში. იმიტომ რომ სოფლის ტურიზმი სხვა რამე, ერთი ღამე მაინც უნდა გაათენო იმ ოჯახში, სოფელში, რო იქ ძროხის მოწველაში მიეხმარო, იქ თონეში პური ამოაწყო, ვახშამიშენი ხელით მოამზადო და მიირთვა და ასე შემდეგ, ხინკალი მასგან მოამზადო, თუ რაც არის რა. ხოლო სანახაობრივად უნდა დაატკბო. სანახაობრივად ერთი დღეს სრულიად საკმარისია. დაათვალიერო მუზეუმები, დაათვალიერო ნიშნელოვანი ტურისტული ობიექტები, უფლის ციხე, დაათვალიერო ატენისიონი, გორიჯვარი, ეწვია ატენის ხეობას უკან დაბრუნდე და შემდეგ თუ დარჩები ვარიანის რანჩოში, ყველანაირად მოგემსახურებიან ისე ვარიანის რანჩოს
მივადეგი და ითევზავებენ კიდევაც ხო. კეთილი. კიდევ ერთი კითხვა მექნება თქვენ თან. სტალინის მუზეუმში შესული თანხა მოგეხსენებათ ცენტრალურ ბიუჯეტს ხმარდება. ეს თანხა რომ გორს ჩვენს ქალაქს მოხმარდეს, იქნება თუ არა უფრო სასიკეთო პანდემიამდე ყოველწლიურად მილიონები შემოდიოდა და ხმარდებოდა სტალინის მუზეუმს და ირიცხებოდა სტალინის მუზეუმის ბიუჯეტში. როგორ ფიქრობთ, იქნება? ჯობია. ეს ამ საკითხზე თვითონ დირექტორს ესაუბროთ. მე კი ვიყავი. დე. წლების წინ დირექტორი სტალინის მუზეუმის, მაგრამ ჯობია ამ მომენტში პირადად დირექტორმა გაქცეთ ამაზე პასუხი. ეს მისი კომპეტენცია და მე ვერ შევიჭრები მათ კომპეტენციაში. კეთილი. ტურიზმის ფაკულტეტი აქვს გორს, ხო? აქვს, დიახ. კი ბატონო, ამ ხრი როგორი აქვს განვითარება, სწავლა და განათლების სისტემა? მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ჭიდრო კონტაქტი გვაქვს ტურიზმის გორის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტთან. მას ყავს ძალიან ისეთი შემოქმედი ნიჭიერი რექტორი ბატონი გიორგი სოციაშვილი, ამავდროულად წინვალე მწერალია, მინდა გითხრათ. და წინვალე შესანიშნავი მეცნიერი ახალგაზრდა ბატონ გიორგისთან ერთობლივად ჩვენ ძალიან ბევრ ღონისძიებებს ვატარებთ და მაქსიმალურად ვაქცევთ ყურადღებას ტურისტული ტურიზმის ფაკულტეტზე მომავალი ტურიზმისში დასაქმებულთა აღზრდა განათლებას. ეხა რაც შეეხება ამ საკითხს, მე ტურიზმის ფაკულტეტის დეკანატთან, პედაგოგებთანაც ასევე მჭიდრო კონტაქტი გვაქვს. ყოველწლიურად ტურიზმის ფაკულტეტი ჩვენ სტუდენტთა, როცა მათ უწევთ პრაქტიკის გავლა, გვიგზავნია სტუდენტთა გარკვეულ რაოდენობას. უკვე მესამე წელია ჩვენ სტუდენტებს ვიღებთ გორის უნივერსიტეტიდან, ვატარებთ პრაქტიკას, ვასწავლით პრაქტიკულად, როგორ უნდა მართონ ტურიზმი, რა არის ტურიზმი, როგორ უნდა იმუშაონ მომავალში მათ ტურისტულ ობიექტებში და ტურისტებთან და შემდეგ ვაძლევთ დახასიათებას. ან ბოლომდე ღებულობენ? ბოლომდე. განათლებას. და მინდა გითხრათ, რომ აი ახლა ამ პანდემიის პერიოდში გვყავდა ჩვენ 15 ახალგაზრდა გვყავდა პრაქტიკაზე და დისტანციურ პრაქტიკული საქმიანობა ჩაუტარეთ. დისტანციურად როგორ მოახერხეთ? დისტანციურად. დისტანციურად შევხვდით ჩვენ ტურიზმის სპეციალისტები, შევხვდნენ, ონლაინ ტრენინგი ჩაუტარეთ, ონლაინ შეხვედრები გქონდა დისტანციურად. შემდეგ ღია სივრცეში კულტურისა და დასვენების პარკის ტერიტორიაზე ჩვენმა სპეციალისტმა ბატონმა მამუკა ნადირაძემ სკიპიმ ჩაუტარა მათ ტურიზმის კარვის გაშლა, ასწავლა, ესაუბრა ლაშქრობების შესახებ, წესებზე და ასე შემდეგ და აი ამ კუთხით ძალიან ისეთი საინტერესო ერთდღიანი ტრენინგი ჰქონდათ ბავშვებს და ძალიან კმაყოფილები იყვნენ. თვითონ ისწავლეს კარვის გაშლა, აწყობა. ესე ადვილი არ არის სხვათა შორის და მას ცოდნა უნდა და ეს ბავშვები დაეუფლნენ კიდევ იმ ცოდნასაც, თუ როგორ უნდა მოიქცენ ლაშქრობის დროს და რა ეკიპირება უნდა ქონდეთ და ასე შემდეგ. და ეს ზოგადად მთელი თვის განმავლობაში მუშაობდით ამ ბავშვებთან და ბოლოს მიიღეს ჩვენგან ძალიან კარგი დახასიათება. ძალიან მიხარია. უღმესი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ და საინტერესო გამოვიდა ნამდვილად თქვენი საუბარი. უღმესი მადლობა თქვენ, მადლობა და წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ ხალხს უსურვებ პანდემიის დამარცხებას და მშვიდობიან და ჯანმრთელ ცხოვრებას. მადლობა. ჩვენი შემდეგი სტუმარი გახლავთ ნაციონალური მოძრაობის შიდა ქართლის ორგანიზაციის წევრი ანი ბალიაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო ანი, როგორ ხართ, როგორ ბრძანდებით? მოგესალმებით, კარგად, მადლობა, გილოცავთ გადაცემას, გილოცავთ თქვენს და ტელეკომპანია თრიალეთსაც, ძალიან მიხარია თქვენთან გადაცემაში სტუმრობა. და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა სტუმრობისთვის და იმისთვის, რომ დრო გამონახეთ ჩვენთვის. დავიწყოთ უშუალოდ კითხვით, რა გავლენა მოახდინა პანდემიამ ტურიზმის სფეროში? ამ საკითხზე რომ გვესაუბროთ. ეს ძალიან მტკივნეული საკითხია, დარწმუნებული ვარ საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის, იმიტომ რომ ტურიზმი არის სწორედ ის სფერო,
რომელიც ქართულ დოვლაც ქმნიდა მთელი ამდენი წლების განმავლობაში და ქართული ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა იყო. აქედან გამომდინარე, ეკონომიკის ჩავარდნა ძირითადად მოდის ტურიზმის ჩავარდნის ხარჯზე. მოგვეხსენება ყველას, რომ საქართველოს არ აქვს ის რესურსი, როგორც არის ნავთობი, როგორც არის გაზი, არ ფლობს ისეთ საბადოებს, რომელთაც შეუძლია რომ იცხოვროს. საქართველოს რესურსი ყოველ იყო და არის ტურიზმი, საიდანაც საზრდოობდა საქართველოს მოქალაქეების დიდი ნაწილი და ყველაზე მეტად სწორედ ამიტომაც დავზარალდით ჩვენ და ეს გამოიწვია იმ საერთო მდგომარეობამ, რაც მსოფლიოში სუფევს COVID-19-თან დაკავშირებულმა პანდემიამ და განსაკუთრებით საქართველოს დაარტყა ორი მიზეზის გამო. პირველი ეს არის ის, რომ საქართველო პატარა ქვეყანაა და ისედაც არ იყო ეკონომიკა ისე დონეზე განვითარებული, როგორც თქვათ, სხვა დასავლურ ქვეყნებში. ადამიანებს არ ჰქონდათ დანაზოგი, არ იყო შემოსავალი ისე დონეზე ასული, რომ რაღაცნაირად მოეხერხებინათ ადამიანებს იმ დანაზოგის გაკეთება, რითაც იცხოვრებდნენ. და მეორე, სახელმწიფოს მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან არასათანადო და მე ვიტყოდი ხშირ შემთხვევაში დამანგრეველი რეგულაციების დაწესება. ეხლა რაც შეეხება ამ რეგულაციებს, საქართველო, ვინაიდან პატარა ქვეყანაა და ვინაიდან განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო და სიფრთხილით უნდა მიდგომოდა ხელისუფლება რეგულაციების დაწესებას, ამ შემთხვევაში მოხდა პირიქით. იმის ნაცვლად, რომ ხელისუფლება დაფიქრებულიყო, როგორ ჯობდა, რა ტიპის რეგულაციების შემოღება ჯობდა, დღეს რა უნდა გაეკეთებინათ, ხვალ რა უნდა გაეკეთებინათ და რაღაცნაირად ესეთი გეგმა დაესახათ იმისთვის, რომ ნაკლებად დავზარალებულიყავით, ამის ნაცვლად ხელისუფლებამ გასულ წელს თავიდანვე პანდემიასთან ბრძოლა დაიწყო სრული ლოკდაუნით, სრული ჩაკეტვით, რაც დამანგრეველი აღმოჩნდა ქართული ეკონომიკისთვის. ჩვენ ვიცით, რომ 10%-ამდე, მინუს 10%-ამდე შემცირდა უკანასკნელი ცნობებით ქართული ეკონომიკა და ეს ჩვენნაირი ქვეყნისთვის არის დამანგრეველი. ჯერ კიდევ ვერ ვგრძნობთ სათანადოდ, როგორ არის გაძვირებული ფასები, როგორ არის შემცირებული ადამიანების შემოსავლები და როგორ დღეში, აი უკვე სოციალურ ქსელსაც რომ გადაავლოთ თვალი, უკვე კომიკურამდე არის მისული იგივე ზეთის ფასი, უკვე ხალხი ხუმრობს ამ თემებზე, იმიტომ რომ არ ვიცი, ეს ალბათ თავდაცვის ინსტინქტია და ან იმის ბრალია, რომ ქართველებს იუმორის გრძნობა ჯერ კიდევ გვაქვს შემორჩენილი. ეხლა რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ კითხვას, რაც შევცვლედით ჯერ აი სრული სურათის დანახვისთვის, მინდა გითხრათ, რომ ამ ერთი წლის განმავლობაში იმ არასათანადო რეგულაციებმა, რომელიც დაწესდა, ანუ გასულ წელს 10-15 ინფიცირების შემთხვევის პირობებში ხელისუფლებამ სრულად ჩაკეტა ქვეყანა, რამაც მთლიანად დაანგრია ეკონომიკა, იმის ნაცვლად, რომ ნელ-ნელა მომხდარი ეს და ან კიდევ სხვა წარმატებული ქვეყნების გამოცდილება გაგვეზიარებინა. აქ ამ სწორედ ამ აქედან გამომდინარე, რესტორნების 80% არის გაკოტრებული, სასტუმროების 80% არის გაკოტრებული, გიდები სრულად უმუშევრები არიან, უმუშევარი დარჩა ძალიან ბევრი ადამიანი და შეუერთდა სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი ადამიანების რიცხვს და ყოველდღე სხვადასხვანაირი სტატისტიკური მონაცემი იდება ამასთან დაკავშირებით. სულ რომ ამ ინფორმაციას არ გავეცნოთ, ჩვენ თვითონვე ვგრძნობთ საკუთარ ოჯახებში და ჩვენ საახლობლოში, როგორ შეომცირდათ შემოსავლები ადამიანებს და იმის ნაცვლად, რომ სამართლიანი ყოფილიყო ეს რეგულაციები, ხელისუფლებამ რა გააკეთა? COVID სასტუმროები, ტენდერები, ხელშეკრულებები გააფორმა საკუთარ ახლობლებთან და ხელისუფლებასთან დაახლოებულ პირებს მისცა ის შესაძლებლობა, რომ სასტუმროებს COVID სივრცეები შეექმნა. რესტორნების შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ უამრავი საშუალო და წვრილი ბიზნესი გაკოტრების პირას არის და ამ შემთხვევაში რესტორნები, რომლებიც ხელისუფლებასთან დაახლოებულ პირებს ეკუთვნით, თავისუფლად ატარებენ ღონისძიებებს, იხდიან დაბადების დღეებს, იხდიან ქორწილებს. ეს ამბები გაშუქებული არის მასმედიის საშუალებით და მთელი საქართველოს მაგალითს რომ თავი დავანებოთ, შიდა ქართლში ტელევიზიით ჩვენ კარგად ვნახეთ კადრები ხელისუფლებასთან დაახლოებული პირის, გიორგი კანდელაკის რესტორანში როგორი ხდიდა გორის მერიასთან დაახლოებული ადამიანი ქორწილს და ეს ყველაფერი ნიჰილიზმში აგდებს მოსახლეობას, როდესაც ხედავს, რომ
აი ესეთი მდგომარეობა, ასეთი არასათანადო და არასრულფასოვანი უსამართლო მიდგომარი თითოეული ადამიანის მიმართ. საშუალო მეწარმე, რომელსაც არ აქვს იმ გასულ წელს კრედიტი აიღო ადამიანმა, რომელმაც გააკეთა რესტორანი და იმ კრედიტს ხო ვეღარ იხდის და იმის ნაცვლად რომ მისცენ საშუალება შაბათკვირას იმუშაონ და რაღაცა ის ორი თეთრი მაინც შევიდეს მის ბიუჯეტში, რომ ბანკის ვალის გადახდა მაინც შეძლოს, იმის ნაცვლად პრივილეგირებული სასტუმროები ვიცით, პრივილეგირებული რესტორნები. როდესაც ნათია თურნავა ეკონომიკის მინისტრი გამოდის და ამბობს, რომ ტურისტებს შემოვუშვებ, ძალიან სასაცილო და კომიკურია მისი განცხადება და არასერიოზული ეკონომიკის მინისტრისთვის შეუფერებელი, იმიტომ რომ როდესაც 9 საათზე კომენდანტის საათი გაქვს დაწესებული, როდესაც შაბათკვირას რესტორნებს მუშაობის შესაძლებლობას არ აძლევ, რომელი ტურისტის შემოყვანაზეა საუბარი, რატომ უნდა გადაწყვიტოს ტურისტმა საქართველოში ჩამოსვლა? ასევე გვეუბნებიან, რომ შიდა ტურიზმი უნდა განვავითაროთ. როგორ უნდა განვავითაროთ? ადამიანებს ისე უჭირთ, ხვალ რა აჭამონ სახლში ბავშვებს, ის არ იციან, ზეთი სამლარნახევრიანი ზეთი როალარი გახდა და ის არ იციან, როგორ იყიდონ ზეთი და ამ შემთხვევაში როგორ უნდა გადაწყვიტოს ახლა თითოეული ჩვენგანის ახლობელმა, თითოეულმა ჩვენგანმა, რომ მოიწყოს დასვენება, დასვენების დღეები ბათუმში ან რაჭაში ან სვანეთში და დახარჯოს ის ორი თეთრი, რომელიც სიმწრით აქვს შეგროვებული. თქვენ როგორ ხედავთ შიდა ტურიზმის განვითარების ეტაპებს და გზებს? არა მხოლოდ შიდა ტურიზმის, მე ვფიქრობ, რომ შიდა ტურიზმის განვითარებაზე არ უნდა იყოს ამ შემთხვევაში ხელისუფლება ორიენტირებული, სწორედ იმიზეზების გამო, რაც წინა ორი წუთით ადრე მოგახსენეთ, იმიტომ რომ ქართული ხალხი ცხოვრობს ახლა გაჭირვებაში, მას არ შეუძლია ფული დახარჯოს დასვენებაში. ამიტომ ფასებიც არის კატასტროფულად გაზრდილი, ნურცხადია, ყველაფერს ბაზარი არეგულირებს, ვერ შემოდის ტურისტი, იძულებულია სასტუმრო გადარჩეს ან რესტორანი, მუზეუმებიც დაკეტილია, გიდები უმუშევრები არიან, არ შეუძლია გადარჩეს, ამიტომ ეს ამ ყველაფერს არეგულირებს ის ეკონომიკური პროცესები, რაც ქვეყანაში ხდება. რაც შეეხება გამოსავალს, ძალიან მარტივი იყო ინფორმაცია მოეძიებინა საქართველოს ხელისუფლებას იმ წარმატებული ქვეყნებიდან, რომლებიც ასე თუ ისე უმკლავდებიან ამ პანდემიას და მასთან დაკავშირებულ რეგულაციებს და მაინც ცდილობენ გადარჩნენ და მათი ეკონომიკა ისე არ მიექანება კატასტროფისკენ, როგორც ჩვენი. ძალიან მარტივი იყო გაეხედათ თუნდაც მეზობელ ქვეყნებთან, მაგალითად თურქეთი, ხომ ჩვენი მეზობელი ქვეყანაა, სადაც პანდემია ისევე მძიმე და როგორც ჩვენთან და როგორც დანარჩენ მსოფლიოში, მაგრამ გასული წლის განმავლობაში თურქეთმა 12 მილიონ ტურისტს უმასპინძლა. ხომ შეიძლებოდა დაფიქრებულიყვნენ, მოეძიებინათ, მოეპოვებინათ ეთანამშრომლად, ეკითხათ რა რეგულაციები და თურქეთმა მოახერხა პანდემიის პერიოდში. დიახ, მოახერხა რა 12 მილიონ ტურისტისთვის უმასპინძლა. ჩვენგან განსხვავებით, ჩვენ სრულად ჩავიკეტეთ და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ის მაგალითები, რომ ტურისტები შემოუშვათ, აუცილებლად უნდა გავხსნათ ქვეყანა, რეგულაციები უნდა შევამციროთ, ოღონდ ამას არ ამაში არ იგულისხმება ცხადია პირბადის მოხსნა ან რამე ისეთი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ვირუსისგან თავის დასაცავად, ცხადია პირბადის რეგულაცია უნდა დარჩეს, დისტანცია, დეზინფექცია და ასე შემდეგ, ოღონდ აუცილებელია მაგალითად PCR ტესტის საფუძველზე ტურისტების შემოშვება, COVID პასპორტის საფუძველზე ტურისტების შემოშვება, ვაქცინაციის პროგრამის წარმართვა სწორად. ეს არის ერთადერთი გზა გადარჩენისკენ. თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ ხელისუფლებამ იმდენიც ვერ მოახერხა, რომ საკუთარი წარმომადგენლები, ანუ ხელისუფლების შიგნითაც კი ვერ დარწმუნა ადამიანები, რომ ვაქცინაცია იყო აუცილებელი. ეს იმის ბრალია, რომ ინფორმაცია არ არის გამჭვირვალე, ხელმისაწვდომი და საყოველთაო, რაც ადამიანებს დაარწმუნებდა იმაში, და ასევე ვაქცინაციის პროგრამა არ მიმდინარეობს სათანადოდ. ადამიანები, რომლებსაც სურთ რომ აიცრან და არ აქვთ არანაირი შიშები აი ამ ვაქცინის მიმართ, იმ ადამიანებს არ გვაძლევენ იმის უფლებას, რომ ავიცრათ და მაინც და მაინც ასაკობრივ ჯგუფებს და ასე ვთქვათ გარკვეულ პრივილეგირებულ ჯგუფებს მიყვებიან იმის ნაცვლად, რომ გამოაცხადონ საყოველთაო ვაქცინაცია ან მოხალის მაგალითად 100 ცნობილი ადამიანი, რომელიც გარკვეულწილად ავტორიტეტს წარმოადგენენ საზოგადოებაში, რომლებიც შეიძლება გამხდარიყვნენ მაგალითი ბევრი ადამიანისთვის, მათაც კი უარი უთხრეს საჯარო პირდაპირ ეთერში აცრაზე, რაც მე ვფიქრობ ძალიან კარგი იქნებოდა. ასე რომ ყველაფერი მიმდინარეობს ხარვეზებით, დაუგეგმავად, რჩება შთაბეჭდილება, რომ ქაოტურად მიმდინარეობს ეს ყველაფერი და აი ამ პრობლემის მოგვარებაზე არავის უფიქრია. კომენდანტის საათზე რას ფიქრობთ, ანუ რომ მოიხსნას, იქნება თუ არა უფრო მეტი ტურისტი?
სწორედ ამაზე ვსაუბრობდი, ცოტა ხნის წინ კომენდანტის საათი არის მოსახსნელი, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა რომ გავხსნათ ქვეყანა, შემოუშვათ ტურისტები, რომლებიც გარკვეულ თანხას დახარჯავენ და თითოეული ჩვენგანის ოჯახში, ან ტურიზმის სფეროში დასაქმებული ადამიანების ოჯახებში შევა გარკვეული შემოსავალი, ჩვენ აუცილებლად უნდა მოხსნათ კომენდანტის საათი. სხვა შემთხვევაში, ასევე შაბათკვირას რესტორნებს უნდა მიეცეთ იმის საშუალება, რომ იმუშაონ. სხვა შემთხვევაში ფიზიკურად ვერ გადავრჩებით. ეს არის ერთადერთი გამოსავალი. დააწესონ რეგულაცია, ტესტის, COVID პასპორტის ან ვაქცინაციის შემთხვევაში შემოუშვან ტურისტები, ოღონდ უნდა შემოუშვან. ეს არის აუცილებელი. რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. და რას ურჩევთ? რა გზები შეიძლება გაიარონ მანამდე? რა ნაბიჯები უნდა გადადგან? რა ნაბიჯებიც უნდა გადადგან, ამის შესახებ პრინციპში უკვე ვისაუბრე. ეს არის წარმატებული ქვეყნების მაგალითის გაზიარება, როგორ ახერხებენ ისინი პანდემიასთან ბრძოლის პარალელურად, რომ არ განადგურდეს მათი ეკონომიკა. აი ამ ინფორმაციის მოძიება ხო შეიძლება რომ დაჯდეს ვიღაც ამ ხელისუფლებაში და მოიძიოს ეს ინფორმაცია, დაეკონტაქტოს სხვა ქვეყნებში თავიანთ კოლეგებს და გაიზიარონ ის წარმატებული გამოცდილება, როგორ ახერხებენ ისინი პანდემიასთან გამკლავების ფონზე ეკონომიკის გადარჩენას, შემოიღონ ეს რეგულაციები, გადახედონ ამ პოლიტიკას, რომელიც აქვთ არჩეული, მაგრამ ზოგადად ბუნდოვანია, თუ რაიმე პოლიტიკა აქვს არჩეული ხელისუფლებას, ეგეც კი ბუნდოვანია, იმიტომ რომ ქაოტურად მიდის რა, აი ეს ყველაფერი, არ არის გამჭვირვალე, არ არის ინფორმირებული ადამიანი. და სწორედ ამიტომ არის ეს უნდობლობა სწორედ ვაქცინაციის მიმართაც მოსახლეობის მხრიდან. დიახ, სტალინის მუზეუმის თანხა, მოგეხსენება, ჩესული თანხა ხმარდება ცენტრალურ ბიუჯეტს და შედის ცენტრალურ ბიუჯეტში. როგორ ფიქრობთ, ეს თანხა და სტალინის მუზეუმი რომ გადმოეცეს გორს, იქნება თუ არა უფრო სასიკეთო ქალაქისთვის? ეს ბიუჯეტი მოგახსენებათ პანდემიამდე წელიწადში რამდენიმე მილიონს აღწევდა შემოსული ბიუჯეტი და თანხა, რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო კითხვა. მე საერთოდ მგონია, რომ სტალინის მუზეუმს უნდა შეეცვალოს კონცეფცია. ეს არ უნდა იყოს სტალინის მუზეუმი და ეს უნდა იყოს სტალინიზმის მუზეუმი, რათა მომავალმა თაობამ დაინახოს, რომ რაბოროტებასთან ჰქონდა საქმე, როგორ იყო სტალინი როგორც დიქტატორი და არა ბელადი, როგორც ეს დღეს აქვთ წარმოდგენილი აღნიშნულ მუზეუმში. თუმცა ძალიან კარგია, რომ გორში არსებობს მუზეუმი, რომელიც არის საკმაოდ მაღალშემოსავლიანი და ჭკვიანი თვითმართველობის და ჭკვიანი მერის ყოლის შემთხვევაში გორელებს ექნებოდათ იმისი შესაძლებლობა, რომ აი ეს შემოსავალი შემოსულიყო გორის ბიუჯეტში, გორს მოხმარებოდა და ეს შემოსავალი დარწმუნებული ვარ იძლევა იმის შესაძლებლობას მას შემდეგ, რაც ქვეყანა დაუბრუნდება, ასე ვთქვათ, პანდემიამდე პერიოდს, ან ოდესმე მოახერხებს და მე იმედი მაქვს, რომ მოახერხებს განვითარების გზაზე დადგომას. მე ვფიქრობ, ეს იქნებოდა ძალიან კარგი ინიციატივა და დარწმუნებული ვარ, მომავალი ხელისუფლება ამ ინიციატივას აუცილებლად დააყენებს. უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ, ძალიან საინტერესო გადაცემის დაწყებისთვის თრიალეთის ეთერში. კიდევ ერთხელ გილოცავთ და მადლობა. და გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. გადაცემა დღეს ამით დასრულებულია. ერთმანეთს პარასკევს შევხვდებით დღის აქტუალური თემით. დროებით.